როგორც ამბობენ, ცოლ-ქმარი რემონტის დროს თუ არ დაშორდა ერთმანეთს, მათ ვეღარაფერი დააშორებსო. სწორედ ამიტომ ჩვენი ქორწილი რისკის ქვეშ რომ არ დაგვეყენებინა, ჩვენი ბინის რემონტი მივუამდეთ ინტერიერის დიზაინერ ელიტას. ქეთის თქმით, ის ორივეს აზრს თანაბრად გაითვალისწინებს. ნიკა, ხელს გვიშლი და რო დაგიძახებთ, მაშინ მოდი, კაი? დიზაინერი აგარიდებთ დავას ფერებზე, მასალაზე, ავეჯის განლაგებაზე და ზოგადად შარს. ტიხრები რო გვაქვს ეხლა შესასვლელი, იცი? თავის დროზე რო არ დამიჯერი, აი ზუსტად მაგიტო ეხლა უნდა მოვანგრიოთ მთლიანად და ხელახლა გავაკეთოთ ნიკა. და გაიწელება ეს ყველაფერი დროში შენს გამო ზუსტად. გაითვალისწინეთ დიზაინერს ტიხრების ამოყვანამდე დაუკავშირდით. ხო, აი ეხლა ნახე რა მხელა ხარჯი გვაქვს. არ დამიმთავრებია ჯერ რო გადიხარ. რომელი გირჩევნია ძირითადი ტონი კედლების, ეს პილოსძვლისფერი თუ ორძისფერი? PlayStation-ი რო დავდგათ იქ. კაი, გავაგრძელეთ. მადლობა და ველოდებით რენდერებს. ნახვამდის, ნახვამდის. მე მგონი კაი გამოვა, არა? ნამდვილად ორივეს აზრს გაითვალისწინებს? კი, აბა როგორ? PlayStation-ს დაგიდგავთ იქ? კი, ნიკა.